ბრიგო, მომისმინე ერთი ხე მინდოდა ისე შენინახვა, ძმა რა და აქ არ მოგრიმოთ უბნისისანი, რა ქვია, კაცები და ეგ ბიჭები და უთხრათ, შევიტანოთ, დავწეროთ განცხადება თუ რაცხაც წერთ მაგას. და აგერ სტადიონი გავაკეთებინოთ, რაც ხა იქინა, ბავშვები რომ გეერთონ და იქ და მოლამაზდება თან ბავშვებიც გეერთონიან და კაია რა. მე მწერალი ვარ თუ რა ვარ, მე რა ვიცი რა. მერე რა გვინდა ბიჭო, ჩერჩეტობ რაღაცეებს რა. ახლა იქან რო გააკეთებიო ის სტადიონი მაგას შენ. ბოშები შეეყრევიან ერთელი სამეზობლოს ბოშები იქან და იქნება ხიზიხოსი და ჭიჭყინი და ისა და დომინოს თამაში არ გაცლიან. აქანე პივის დალევას და იმე და ატყლებენ ერთი ამა გაანებეთ ავი იყოს რაც რა. მე ვჩერჩეტობ ბიჭო, კიდე რა მართლა ბოჟიალობ რაც ხა სამხელა კაცი ბიჭო. რა ბიჭო. ბოშები უნდა გეერთონ და ჭიჭყინი უნდა იყოს და მაგე ის ხმაური აბა. ბიჭო. აბა იგია, კაი მე 8 წლის ბავშვი რო ყავს და ზეგას თამაშობს, ეგ ჩაცუცკული? თამაშობს ხო რა არ იგებს, მერე თამაშობს და ითამაშობს. მერე თამაში რანაირი ხა დღეს მე ეგ სხვას აგებ, მე დახტება გული. გამარჯობა. აი, გამანებე თავი აბა მიშალან ერთ გაუმარჯოს. ძაღლი დავკარგე და ხო არ შეგინიშნიათ სადმე არ? რანაირი ძაღლი, რა რაფერ ძაღლი? რანაირი ძაღლია, რა მონადირე ძაღლია, საბელი აქვს ყელზე, ისე მაგარი მოსიყვარულე ძაღლია. სახლში როცა ვართ მოვა, ხანხელებს მილოკავს, ღამე სავანი თუ გადამძვრა, მოდის მისწორებს, გადაყოლილია ჩემზე. ბიჭო, შენ მაგას ისე ყარები ხარ, მაგის საბერძნეთში წევიდე. და რაღაცა გამოგიგზავნი. რაღაცა გამოგიგზავნი, სიგიტა. გადაზურზუტობ საკარა ვარ, რა ვიცი ახლა. ბიჭო, რა ქვია რა? ჩორნა. ჩორნა რატო შავია? არა, იპარავს. შავია, ხო და მაგიტო ქვია. ბიჭო, ძაღლზე გამახსენდა. ზაურიას რო ძაღლი ყავდა, რო გახსოვს? აუ, ძმაო, რა აუ, რა ძაღლი იყო ჩემო და. სანა არ დამავიზდე. სანადიროდ რომ მიდიოდა, ბიჭო, მე ერთხელ ვახდი მაგას რა. სანადიროდ რომ მიდიოდა. მოკლედ, ასე ხო გააკეთებდა სტოიკას, რო იგრძნობდა ყნოსვით, რო იგანა მწყერია, რო დეელოდებოდა ჯერ ზაურიას. რომ მევიდოდა ზაურია ფეხს აწევდა, მე იგი აქედან. აქედან აწევდა ასე ფეხს და ზაურია შეეუბნებოდა იქედან მოუვარი აქედან მწყერია. სასაული ძაღლი იყო ძმაო, რა ვიცი. მაგარი ნიჭიერი ძაღლი იყო ძმაო. ვერ ლაპარაკობდა, თორე ყველაფერი იცოდა. რა ვიცი, რა ძაღლები ნაღდად არ მიკვირს რა. ჩემიც მაგარი ძაღლია რა, რასაც ვეუბნები აკეთებს ყველაფერს. შუქი აანთე, ჩააქვრე, წყალი მომიტანე. იმნაირი მაგარი ძაღლია, ჩამოუწერდი სიას, პარკს მივცემდი, ფულს მივცემდი, მიდიოდა მაღაზიაში და მოქონდა პროდუქტები. შენ მომისმინე ჩემო ძმაკაცო, აგერ მაგ ძაღლს აქ არა ტყუილა იზევ შენ. შენ რა დახასიათებას მოუყეთი ახლა მაგ ძაღლს საჯარო ბიბლიოთეკაში იქნება მაგა. უბნის ბიბლიოთეკაში არ ეძიო, პატარა ბიბლიოთეკაში რა. ის საჯარო არ ეღობო. ჩამოვიდა, ვაიმე აფსოს. ძაღლზე რომ ვლაპარაკობ, ჩემი ძაღლი რომ არ წარმომიდგენს თვალწინ, ბიჭო, არა რა ძაღლი მყავდა, ბიჭო რა. აა, მე მახსოვს მე. რა ძაღლი? ჯიში? ხო. კავკასიური პუდელი. კავკასიური პუდელი სად მიაგერი, რანაირი ჯიშია. ბიჭო, არის გვაქვს სუფთა სისხლის, მამა ყავდა კავკასიური რაღაცი და დედა პუდელი. რა საოცარი ძაღლი იყო, ძმა, აბსოლუტურად საწყალი აცხონა მაგრა გული დავწყვიტა რა. ბიჭო, რა მოკლა მაგი რა? ინფარქტი. აა, ეგ არის. ისე ხო იყო უნივერსალური ძაღლი, ბიჭო, მაგარი ყველანაირი. მე ერთი ნაკლი მაინც ქონდა ბიჭო. რა ქონდა? ჩუსდება. მე მაგ ნაკლი კი არა, პირიქით, კაია ეს. კაი არის შესაძლო მოგიტანს, აბა სხვის ჩუსტები მოქონდა. თან ზომა მაინც დავტყე, შეოჯახასიერებულო, ხან დიდი რომ მოქონდა, ხან პატარა. ვისია, ბიჭო, ის ძაღლი, ვისია? ვიღაცის ძაღლმა წეღან დამიკვინა სიდედრე, ბიჭო, შემიჭამა ღინაღამ, ქალი გამეისვა. სად იყო? სად? რა ძაღლია? შავი ხო არაა, ყელზე აქვს საბელი, მონადირე. ხო, ჩემია, ჩემი და გეხვეწები, არ ინერვიულო, მე ავანაზღაურებ, უმკურნალებ შენ სიდედს, არაა პრობლემა. წამოდი მანახე იმ ძაღლს. რა. არ მინდა ბიძიკო, არა შენი ანაზღაურება, არაფერი არ მინდა. მომხიდე, მაგ ძაღლი მეტი არ მინდა, არაფერი ეხლა. შენ არ გჭირდება, იქ მე რო გჭირდება ისე. რანაირად მოვყირო, მე გავზარდე ლეკვობიდან, მიყვარს ბოვშივით რა, მორიცხული წამო, მანახე სად არის. გასაგებია, შენ რო გაზარდე, წამო, განახებ კაცო, ასე არ დაგალაპარაკებ, აი ახლა გადმოფორმებით, მე გადმოვიფორმებ. არ მინდა, ბოლო-ბოლო ლეკვებს გაჩუქებ იმისას, თუ გინდა, მაგის მაგნაირი იქნება. ბიჭო, იცი რას გორიკა საბაბისული იქნება პატარა გამომილო.